თელავის იაკობ გოგებაშვილის სახელობის უნივერსიტეტი 80 წლისაა უნივერსიტეტი, სამი პრიორიტეტული მიმართულება აქვს: ტურიზმი, აგრარული სექტორი და განათლება. სტუდიაში შემოგვიერთდნენ თელავის უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი შალვა ჭკადუა და აგრარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი მანანა კევლიშვილი. დილამ შვილებისა, დილამ შვილებისა, გილოცავთ, 80 წელი ეს ლამის საუკუნეა, ბუნებრივია დიდი ტრადიცია. რითი ვამაყობთ დღეს, რა გვაქვს? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუდიაში მოწვევისთვის. მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მინდა გითხრათ, რომ 80 წლის იუბილეს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის საკმაოდ წელში გამართული შეხვდა. ესეთი მასშტაბური ინფრასტრუქტურული კვლევითი თუ საგანმანათლებლო პროექტები, როგორიც დღეს ხორციელდება ჩვენს უნივერსიტეტში, ფაქტობრივად, დაარსებიდან 1970-იანი წლების შემდეგ ფაქტურად აღარ განხორციელებულა. თქვენ ახსენეთ უკვე ჩვენი პრიორიტეტული მიმართულებები, აღნიშნული ასე ვთქვათ სტრატეგიული განვითარების გეგმა, აბსოლუტურ თანხმდრაშია რეგიონის განვითარების სტრატეგიულ გეგმასთან, ვინაიდან კახეთის უნივერსიტეტი ერთადერთი უმაღლესი საგანმანათლებლო კახეთის რეგიონში, აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან მჭიდრო კავშირი გვაქვს დამყარებული როგორც ადგილობრივ ხელისუფლებასთან, ისე ბიზნეს სექტორთან. ჩვენი პროგრამების განხორციელებაში ჩართულები არიან დამსაქმებლები, მსხვილი, ასე ვთქვათ, მეღვინეები, მარმები, კიბა კომპანიები, რომლებიც აქტიურ მონაწილეობას იღებენ ჩვენ, ასე ვთქვათ, სტუდენტების დასაქმებაში, სტაჟირებასა და განვითარებაში. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი უნივერსიტეტი საქართველოში იკავებს ერთ-ერთ, ასე ვთქვათ, ლიდერის პოზიციას საერთაშორისო გასვლითი პროექტების ფარგლებში. არაერთი სტუდენტი, პროფესორი იღებს განათლებას ან გადამზადებას ევროპულ უნივერსიტეტებში, რაც ძალიან, ასე ვთქვათ, წაადგება ჩვენი ქვეყნის და კერძოდ კახეთის განვითარებას. რატანშალა, დღეს როდესაც შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში არის პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებების ხანა, იმიტომ რომ ყველა და ყველაფერი გადართულია უფრო მეტად პრაქტიკაზე, ვიდრე თეორიაზე, თქვენთან ქალბატონმა თქვენგანაც მაინტერესებს, რა ხდება ამ მიმართულებით და ძირითადად რა სახის პრაქტიკები აქვთ თუ კი აქვთ სტუდენტებს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დიახ, ჩვენ ვახორციელებთ ასევე პროფესიულ პროგრამებსაც, მაგრამ დღეს დარგის განვითარებასთან დაკავშირებით ბევრი პრობლემა წამოვიდა აგრარულ სფეროში განსაკუთრებით. ამიტომ აუცილებელია კონკრეტულად, მე ხო გლობალური დათბობა მიდის, კლიმატის ცვლილება, ნიადაგური ფაქტორების ცვლილება მიმდინარეობს და რა თქმა უნდა გაჩნდა ბევრი კითხვის ნიშანი, რომელიც კვლევის გარეშე გამორიცხული ამაზე პასუხი გაეცეს. თუნდაც შემოსული ახალი დაავადებები, ვაზის დაავადებები, რომლებიც მარტო ჩვენი არა, ეს ევროპის მასშტაბით არის პრობლემა, ასეთი სოკოვანი დაავადება ესკადა ევტიპა შეიძლება ცნობილი იყოს საზოგადოებისთვის და ჩვენ სწორედ რუსთაველის ფონდში შევიტანეთ ეს განაცხადი ევროპელ იტალიელ კოლეგებთან ერთად, ვაპირებთ მის გამოკვლევას. და თუ არა მეცნიერული კვლევა ამ კითხვაზე, ფერმერი და დარგი ვერ მიიღებს პასუხს. კვლევა სტუდენტები გეხმარებიან? დიახ, დიახ, რა თქმა უნდა. ჩვენს კვლევაში ჩართულები არიან ძირითადად დოქტორანტები, ჩვენ ყავს დოქტორანტობის სტუდენტები, მაგისტრებსაც ძალიან სერიოზული კვლევები აქვთ და ამავე დროს, რა თქმა უნდა, ბაკალავრებსაც ვრთავთ აი ამ კვლევებში. თქვენი რეგიონი განსაკუთრებით მდიდარია სახნავსათესი მიწებით და საძოვრებით. იკვლევთ ნიადაგს, ადგილობრივ ნიადაგს და რამდენად გაქვთ დავშვათ სხვადასხვა უცხოეთის ქვეყნების ლაბორატორიებთან, ასე ვთქვათ, გმები აი ამ პროგრამებთან? რა თქმა უნდა, დღეს დიდი პრობლემა ნიადაგის კვლევა, აუცილებელი პირობაა დღეს დარგის განვითარებისათვის. მაგრამ სამწუხაროდ ზოგი ფერმერი ისე საქმიანობს თავის ფერმერულ მეურნეობაში, რომ ნიადაგს ცოტა მეორე ხარისხოვან მნიშვნელობას ანიჭებს. და თქვენ აწვდით ამ ფერმერებს კვლევის შედეგებს და არ ითვალისწინებს ზოგიერთი მათგანი ამას ამბობთ? ვინც, რა თქმა უნდა, ვისაც აწვდით, ითვალისწინებს ყველა. ჩვენ მქონდა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან დაფინანსებული პროექტი, სადაც მოვახდინეთ 19 სოფლის ნიადაგის კვლევა. ასევე მოვახდინეთ სოფელი წინანდალი, ახლა ყველასთვის ცნობილი წინანდლის აგროქიმიური კარტოგრამა შევქმნით, ეს უკვე არის ალბათ 50-60-იანი წლების შემდეგ აღარ გაკეთებულა კარტოგრამები. დიახ, არ გაკეთებული, ჩვენ პირველად გავაკეთეთ, უკვე დავასრულეთ კარტოგრამა და წარდგენილი იქნება როგორც რუსთაველის ფონდში, ასევე იქნებოდა იქნება ფერმერებთანაც, რა თქმა უნდა, მივა ეს ჩვენი კარტოგრამა და თვითონ წინანდლის მე
მერია გამგეობაშიც იქნება წარდგენილი და ეს კვლევა ჩავატარეთ ჩვენ სკოლის მოსწავლეებთან ერთად. დავიხმარეთ, რა თქმა უნდა, სტუდენტებთან ერთად დავიხმარეთ სკოლის მოსწავლეები. ეს იყო რუსთაველის ფონდის პროექტი „მეცნიერება იწყება სკოლიდან“ და ჩვენ სკოლის 15 მოსწავლესთან ერთად ავიღეთ ნიმუშები, ვიმუშავეთ ჩვენ ქიმიურ ლაბორატორიებში და ყველა ნიადაგის აბსოლუტურად 2100 ჰექტარი იყო წინანდალში და ყველანი სტუდენტები ვინ არიან ძირითადად, ანუ ადგილობრივები არიან? დიახ, ჩვენი სტუდენტები ძირითადად კახეთის რეგიონის რამდენი არიან ისინი და ძირითადად რომ მიმართულებას ირჩევენ ხოლმე? ხოდა ძირითადად ჩვენს მიმართულებაში 300-ზე მეტი სტუდენტი ყავს. აქ არის ჯამში, ანუ უნივერსიტეტში ირიცხებან მოცემული დროისთვის 1500-ზე მეტი სტუდენტი. მიმართულებები, ანუ როგორც გითხარით, ანუ პრიორიტეტული, ანუ განათლების მეცნიერებებზე აგრარულ მეცნიერებათა ფაკულტეტი განსაკუთრებით პოპულარობით გამოირჩევა. ეს განაპირობა იმანაც, რომ ანუ შრომის ბაზარზე გაჩნდა, ასე ვთქვათ, დაკვეთა, ანუ აგრარულ მიმართულების კადრზე, აქედან გამომდინარე ჩვენც მიგვაქვს, ანუ ჩვენს პოტენციალს. ანუ ზოგჯერ აქ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები რომ მოდიან და ამბობენ, რომ პროფესიონალი მუშახელი პრობლემაა, კახეთის მიმართულებით არ დაუჯეროთ ხო ამ განცხადებას? ამ მიმართულებით, ანუ ჩვენ ვმუშაობ ზოგადად საქართველოში, ნამდვილად ეს პრობლემა დგას, ანუ ამას ვერ უარყოფთ, თუმცა ამ ზუსტად აქედან გამომდინარე ჩვენ ჩავატარეთ გარკვეული კვლევები ამას დაკავშირებით, რა სად უჭირდა განსაკუთრებით. ჩვენებს უშვებთ თქვენ? კი, კი, დიახ. ტურიზმის მიმართულებით რა ხდება? ტურიზმი, ვიდრე მეღვინეობა და ტურიზმი, ეს უკვე განუყრელია, ხო? მაშინაც კი ბატონო, მაშია და აქედან გამომდინარე და ასე განათლებაც, ანუ ავიღო ჩვენ ხა ფაქტურად რეგიონს, ჩვენ რეგიონს ჭირდება ან კარგი კვალიფიციური მასწავლებელი, კვალიფიციური, ანუ მეღვინე, ან აგრონომი, სომელიე დაუშვათ. კი ბატონო, და შესაბამისად, ანუ ამ ყველაფერს მე ტურიზმი, ვინაიდან ეს დამატებით შემოსავლებთან არის დაკავშირებული, აი ამ პრიორიტეტებიდან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამას დაუჭიროთ მხარი. ტურიზმს რაც შეეხება, ეს სფერო, ანუ მთლიანად საქართველოში და კახეთში განსაკუთრებით არის ძალიან მზარდი. გაჩნდა მოთხოვნა კვალიფიციურ, ასე ვთქვათ, მუშახელზე. აქედან გამომდინარე, ტურიზმ ტუროპერატორები, ტურიზმ ვინც ოპერირებენ ამ სექტორში, ან ჩართულები არიან ჩვენი პროგრამების მომზადებაში და ვცდილობთ, რომ თანამედროვე გამოწვევებს, ასე ვთქვათ, უპასუხოთ. გამოწვევები ბევრია, იმიტომ 21 საუკუნეში უკვე ძალიან, ასე ვთქვათ, კონკურენტუნარიანი არის გარემო და კახეთი რომ გავხადოთ მიმზიდველი ტურისტებისთვის, ჩვენ აუცილებლად უნდა გკითხოთ ლექტორებზე და პროფესიულ მასწავლებლებზე, ვინ არიან ისინი და ხშირ შემთხვევაში მოწვეულები არიან თუ ადგილობრივი სპეციალისტები? ჩვენ გამოვირჩევით იმით, რომ ძირითადად ანუ ადგილობრივი კადრი ყავს აკადემიურ თანამდებობებზე, თუმცა ვიწვევთ კიდეც პროფესორებს, ისე როგორც საქართველოს სხვა უნივერსიტეტებიდან, ასევე უცხოელი პროფესორებიც არიან ჩვენ პროგრამის განხორციელებაში ჩართული. აგერ ქალბატონი მანანა და კიდევ რამდენიმე, ანუ ჩვენი პროფესორი უკვე საექსპერტო გამოცდილების მქონე, ასე ვთქვათ, პროფესორები არიან თავიანთი სფეროში. ანუ იწვევენ ექსპერტები და პერმანენტულად ხდება ჩვენი, ასე ვთქვათ, აკადემიური პერსონალის გადამზადება, ტრენინგ კურსების გავლა, როგორც წევან აღნიშნეთ. უცხოელი სპეციალისტები ძირითადად რა დარგში ჭირდებათ ხოლმე? აი აგრარულ მეცნიერებებში ანუ ჩართულები არიან იტალიელი, ხორვატი პროფესორები, განათლების მიმართულებით ამერიკელი პროფესორები არიან ჩართულები ჩვენ პროგრამის განხორციელებაში და ვიზიარებთ მათ გამოცდილებას. თქვენ ახსენეთ ბიზნეს სექტორი, მაინც ეს ბიზნესის ჩართულობა, ესეთ პროფესიულ და უმაღლესი განათლებაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ეს ურთიერთობა ორ მხრივი. აქედან გამომდინარე, მაინტერესებს, მესმის, რომ ბიზნესი შეიძლება მონაწილეობს აქტიურად საგანმანათლებლო პროცესში, მაგრამ რამდენად არის შემდეგ დასაქმების პოტენციალს, რამდენად გთავაზობ თქვენი სტუდენტები დაასაქმონ სხვადასხვა კომპანიებში? სასტუმროები იქნება, ღვინის კომპანიები იქნება თუ ასე შემდეგ? აქაც, ასე ვთქვათ, ძალიან წელში გამართულები ვართ, ხშირ შემთხვევაში პრობლემასაც ვაწყდებით ხოლმე ანუ სტუდენტების ლექციებზე დასწრებასა დაკავშირებით, იმიტომ რომ ძირითადად მეორე კურსიდან ჩვენი სტუდენტები ზუსტად ჩვენი ხელშეწყობით ამ დასაქმებთან ურთიერთობების პირველ
პირველ დამყარების შემდეგ რაც სტაჟირება პრაქტიკას ითვალისწინებს, ძირითადად ანუ საქმდებიან ამ პრაქტიკების და სტაჟირების შემდეგ, რაც არის ძალიან კარგი, ძალიან მაღალი მაჩვენებელი გვაქვს ანუ სტუდენტების დასაქმების თვალსაზრისით, თუმცა მეორე მხრივ გვექნება პრობლემა ხოლმე დასაქმებიდან გამომდინარე მეორე ლექციებში. ბატონიშალაძე, უნდა დავესრულოთ ჩვენი საუბარი, თუმცა ძალიან მოკლედ რომ ეთქვა, საერთო საცხოვრებელი აქვს უნივერსიტეტს, იმიტომ რომ თბილისთანაც უნდა ჩამოსვლა, ცალკე უნდა ეძებოს თქვა საცხოვრებელი. სამწუხაროდ ანუ არსებობს კემპუსი, თუმცა არ არის კარგი მდგომარეობაში და ამ მიზნებისთვის ვერ ვიყენებთ, თუმცა ჩვენი სტრატეგიული განვითარების გეგმა ითვალისწინებს. Ну გეგმაში ზის. უახლოეს მომავალში აუცილებლად გვექნება. ძალიან დიდი მადლობა. დამყარება და დაფუძნებას ვაპირებ. დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ 80 წლის იუბილე თელავის უნივერსიტეტის და მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ თელავის უნივერსიტეტის ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი შალვა ჭკადუა და აგრარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი ხაბატონი მანანა კევლიშვილი. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ